გადათამაზი დაგვაკავშირა ერთმანეთთან, როგორ გითხრათ. როგორც პოეტი იყო და დაგვაკავშირა ერთმანეთთან ქართული სპედა. აი ეროვნული მოძრაობის პერიოდიდან ჩვენ ერთ პარტიაში ვიყავით. ჩვენ პარტიას ერქვა ეროვნული ფრონტი, რადიკალური კავშირი, რომელიც შემდეგ გაერთიანდა მდგომარეობაში და მოვედით ხელისუფლებაში. თამაზი დღიდან დღემდე იბრძოდა აქტიურად და ეხლაც, როგორც ზიარებაზე მამაოს უთხრა, ჯავრეთის გაყვა აქაც ვერ გავაკეთეთ, რაც გვინდოდაო ვერ მივახციეთ და იქრო ჩავალ რა უთხრა იქ დამხვედრებს. რატომ ყოველთვის აქტიური იყო ყველაფერში, გარდა ამისა ჩვენ პიროვნული ურთიერთობაც, თუმცა გადატრიალების შემდეგ მოგახსენებათ, ჩვენ დიდხანს დევნილობაში ვიყავით და ძერმილები და ცოტა ურთიერთობა ნაკლები იყო ხოლმე. ნელ-ნელა მაშინ ახალგაზრდები ვიყავით, ეხლა ნელ-ნელა დრო გადის და რაც ასაკი გვემატება უკვე ნელ-ნელა ბალანსი ირღვევა და იქით მეტი ყავს ნაცნობი და ახლობელი ვიდრე აქეთ და ძალიან ძიმე დანაკლისი იყო იმით, რომ ძალიან აქტიური იყო, იცით, ვერც კი ჩამოთვლი იმდენი ორგანიზაცია აქ შექმნილი აი იმ გადატრიალების შემდეგ. სულ ცდილობდა სადღაცა გაერთიანებინა ხალხი, რაღაც სახელი დაერქმია პარტია ნაკლებად, როგორც აი რაღაც დარბაზები, რაღაც გაერთიანებები, მოძრაობები. სულ ცდილობდა, სულ წვალობდა, რომ ეს ხალხი ყველა ერთად ყოფილიყო, თუმცა სამწუხაროდ ისეთი ძიმე წლები გაიარა თავისუფლების მოპოვების შემდეგ ქვეყანა და ისეთი დიდი ძალა იბრძოდა საქართველოს წინააღმდეგ, რომ ასე თუ ისე მაინც შეძლეს ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, გათიშვა ხალხის დღეს ალბათ იმ ეროვნული მოძრაობიდან. თითქმის ყველა პოლიტიკურ ძალაშია ერთი ორი მაინც წარმომადგენელი, ალბათ იმიტომ, რომ ცოტა გაალამაზონ თავისი პარტიები ამ ხალხის წარსული ეროვნული საქმეებით, მოღვაწეებით. ძალიან დაგვაკლდება, მით უმეტეს დიდი ხანია ავადმყოფობს და იცოდა თავისი ავადმყოფობის შესახებ ხშირად, იცით, თუ მალავენ ხოლმე. ბოლოს ნახე ბატონი ოთარის კობერიძის გასვენებაში. თვითონ ვამეთხრა ისამ აქ მოდებული ყველგან მთელ სხეულში ეს სიმსივნე, რომ დიდი ხანი ალბათ ვეღარ იქნებოდა.